სააკაშვილმა საიდუმლო შეხვედრები მოიკითხოს რა, რუსებთან და სხვებთან კიდე. მართავს იგი საიდუმლო შეხვედრებს რუსეთთან, მითხარით? არ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი წლის წინ აგვისტოში მან 500 ბიჭი ჩადო საფლავში. მის ცანცარს შეეწირა ეს ქვეყანა. ადგილებს შევქმნით, სამუშაო ადგილებს, იცით ვინ ქმნის? ბიზნესი ქმნის. ქართულ ბიზნესს გადაუარეს, დაატერორეს, ცხრა პირით ყავი გადააძრეს. ქართულ ბიზნესმენებს ფული დაამალიეს, მიწაში ჩაამარხიეს და ადგნენ და მერე ქვეყანა გაყიდეს. მაინტერესებს დღეის ამას იქეთ, ვინ ჩაიცმევს ხუთი ნომრით მაისურს და დღეის ამას იქეთ მაინტერესებს ვინ მიცემს ნაცმოძრაობას ხმას. ყველანი ამ დანაშაულის თანამონაწილე გახდა. Meanwhile. ქოცებო, რატო ხართ ასეთი ფარისევლები? ქვეყანა რო გვეყუბება ვერ ხედავთ? ირანში ჩადის თქვენი პრემიერ-მინისტრი. გაუმარჯოს ირანს, გაუმარჯოს საქართველოს.